გამარჯობა, მეგობრებო. გავაგრძელოთ SQL-ის საბაზისო ვიდეო კურსის თემები და ამ გაკვეთილში მე შევეხები CTE-ს. ეს არის Common Table Expression-ის სტრუქტურა და ვარქვათ, ასე ინსტრუმენტი და ვარქვათ, ხო? ზოგიერთ შემთხვევაში, ესე იგი, ჩვენ შეიძლება გქონდეს საკმაოდ დიდი query, ხო, დიდი sub-query-ც, ასე ვთქვათ, და უფრო ეფექტური და უფრო მოსახერხებელი იყოს ეს CTE-ის გამოყენება, ამ CTE-ის გამოყენება, ესე common table expression. ქართულად პირდაპირ არ თარგმნი, სისულელე რო არ გამოვიდეს, პირდაპირ თარგმნით, მაგრამ ნუ გაჩვენებთ და კონტექსტს გავიგებთ, თავარი მაინც ჩვენს შემთხვევაში ეს იქნება. მოდით პირდაპირ დავიწყოთ და ვნახოთ რასთან გვაქვს საქმე, ხო? ესე იგი, პირველი რაც მე მინდა ვახსენო, ნუ ჯერეთი CTE, ხო, აი ეს რა არის CTE, აი ეს ეწერება. Da common table expression. Ხო, ესეთი მოდით დავარქვათ დროებითი ესეთი ერთგვარი ცხრილები, ხო, ეს პირდაპირ თარგმანი არ არის, ვიმეორებ, ეს არის კონტექსტიდან გამომდინარე და ესე იგი ჩვენ აქ გვექნება ესე იგი ჩვენ ვიხელმძღვანელებთ ერთგვარ დროებითი ცხრილი, ხო, იქნება გამოყენებული და ეს დროებითი ცხრილი გარკვეულ ქვერის შეიცავს, რომელიც შეიძლება მოგვიანებით ვერჯერ გამოვიყენოთ, ხო? თვითონ კონსტრუქცია გამოიყურება შემდეგნაირად. ჩვენ რა თქონდა, მაგალითებზე ამას ყველაფერს ვნახავთ, მაგრამ მანამდე ჯერ ოდნავ თეორიას შევეხოთ. ესე იგი, თვითონ ამ დროებითი ცხრილის სახელი temp table name, მოდით ასე დავარქვათ. ხო, და ეს ქვემოთ კიდევ წერტ აი უნდა და აქ შეიძლება იყოს გარკვეული ლოგიკა select-ის. საბოლოო ჯამში I am კონსტრუქციის შემდეგ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა ქვევით უკვე პირდაპირ მივმართოთ temp table name. აი აქ with-ით რაც ესე იგი განსაზღვრა, ხო, აი ეს გარკვეული ლოგიკა იქნება ამ select-ში. ჩვენ დავარქვევთ სახელს ამ ლოგიკის შესრულებას და შემდეგ გამოვიღებთ. Ну, ზოგიერთ შემთხვევაში ეს არ არის ისე ეფექტური, მე გაჩვენებ და ვისაუბრებ ამაზე. ზოგიერთ შემთხვევაში ეს უფრო ეფექტურია, ყოველ შემთხვევაში, ну, წარმოდგენა მაინც ასრულებია, რომ გქონდეს. ასევე, რა შეიძლება დავამატოთ აქ ამას? შეიძლება დავამატოთ ის, რომ თვითონ აქ მარტო select-ებზე არ კონდეთ ესე იგი გამახვილებული ყურადღება, აქ შეიძლება ამ ასეთ კონსტრუქციაში იქნას გამოყენებული როგორც insert-ი, ისე update-ი, ისე delete-ი, ანუ ეს ერთადი SQL-ის ოპერაცია, ანუ არ არის ჩავლდებული, მაგრამ მაინც select-ი იყოს სულ გამოყენებული, ხო, აი ამ ლოგიკაში. კიდევ რა შეიძლება დავამატოთ ამას? ჩვენ პრინციპში ამ CTE-ის შექმნისას, ხო, ნუ სისტემა როგორც ამბობენ, როგორც იძახიან, CTE სრულდება ერთჯერადად, ხო, ერთჯერადად აი ეს common table expressions, ხო, ეს სრულდება, მოდით დავწეროთ, სრულდება ერთხელ, თქვათ, ხო, მაგრამ, ხო, ნუ შედეგი ეს მნიშვნელოვანია, გავიგოთ, ქეშირდება, ხო, ქეშირდება, მოდით იყოს ასე. და თუმცა ეს აბსოლუტურად ყველა შემთხვევაში არ არის მართებული. ყველა შემთხვევაში არ არის მართებული, ანუ უმეტესწილად ქეშირდება, ანუ შედეგი ამ ოპერაციის შესრულების, ხო, სრულდება ერთხელ, ერთჯერ შედეგი ქეშირდება, ერთჯერ იძახეთ, მაგრამ ეს ქეშირება აბსოლუტურად ყველა შემთხვევაში არ არის უზრუნველყოფილი, ხო? Ну, ახლა ეს ნიუანსებია, ჩვენ ახლა ასე სიღრმეები არ გვჭირდება ამ ეტაპზე, მაგრამ მაინც ვქონდეთ ხედველობაში ესეც. კიდევ ესე იგი, რატო არის ეს კარგი გრძელი და დიდი query-ები შეგვიძლია გადავწეროთ, ასე ვთქვათ, CTE-ის გამოყენებით, ხო? Ну, უფრო კითხვადი არისო კოდი და უფრო სუბთა არისო. ეს არის ამის დანიშნულება.
ну, მოდით ვნახოთ ახლა პირდაპირ რასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ასე თეორიას თე მარკოლო თეორიით ცოტა რთულია ამის ახსნა. ესე ერთგვარი დამხმარე ინსტრუმენტია, აი შეიძლება ითქვას, ეს არ არის სავალდებულო ინსტრუმენტი, არიქა ამის გარეშე ვერ ვიცხოვრებთ, ხო, ეს ვერ გავაკეთებ რაღაც ოპერაციას, ასე არ არის, მაგრამ ნუ ერთგვარი დამხმარე და ესეთი ეფექტური ინსტრუმენტია გარკვეულ სიტუაციებში, აი ესე შეიძლება ითქვას. მოდით ახლა შევალმე ჩემს Postgres ბაზაში და პრინციპში Northwind-ის ბაზა იყოს, გამოვიყენოთ და უკვე არსებულ დატასთან ვიმუშაო და მოდით დავწეროთ, განსაზღვროთ ორი სიტუაცია, ხო, აი და შევადაროთ ისინი ერთმანეთს, უფრო მიხვდებით აი განსხვავებს, ხო. პირველი რაც მე მინდა აქ გავუშვებ, ხო, ამას არა და query tools კი ბატონო. და ესე იგი პირველი სტანდარტული სიტუაცია. პირველი სტანდარტული სიტუაცია გამოყურება შემდეგნაირად: company name. ვასალექტებ კომპანიების დასახელებას, ყველა იმ კომპანიის დასახელებას მიმწოდებლებიდან, suppliers. suppliers. რომლის ქვეყანა არის? კიდევ ერთ ქვე ჩაშენებულ ქვერის გავაკეთეთ, ჩვენ მქონდა ამაზე საუბარი ეთინა გაკვეთილზე. customers. ხო, რას მივიღებ ამით? აქ მივიღებ, ესე იგი, თუ კლიენტები, მომხმარებლების ვიღებ ჯერ ერთი ყველა ქვეყანას მომხმარებლებისგან, შემდეგ ვთილობ გამოვიტანო ყველა იმ კომპანიის დასახელება მიმწოდებლების, რომლებიც ემთხვევა კლიენტების, ასე იგი, მომხმარებლების ქვეყანას, ხო, ნუ ასეთი query. აქ არანაირი ახლა დამატებითი აი CTE გამოყენებული არ არის, ეგ არის უბრალოდ ჩვეულებრივი query. ეს query, ამიტომ ჯერ გავუშვათ, ეს დავწუნდეთ რას ვიღებთ. აი რაღაცა კომპანიების დასახელებებია, რა მნიშვნელობა, სადაც ესე იგი supplier-ები და ეს customer-ები, ეს ქვეყნები ემთხვევა ერთმანეთს, ну ასეთი რაღაცა. კი ბატონო, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ შეგვიძლია აი ეს query, აი ეს ზემოთ რა დავწერეთ, გადავწეროთ აი CTE-ის გამოყენებით, ხო? With გავაკეთებდით ამას ასე. Ну, რაღაცა დავარქვათ აი მაგალითად sub customer countries ან რა ვიცი ან რაღაცა სხვანაირად countries, ну იყოს customer countries მაგალითად, არ მინდა ეს suppliers, ხო? With customer countries ეს ჩემი გამოგონებული სახელია, ხო? ესეთი რაღაცა არ არსებობს ამ მომენტში ამ ბაზაში. ამიტომ მე ვარ ქმევ სახელს ამას ეს. შემდეგ წერთ უშუალოდ რა გვინდა, ხო? Ну, შეგვიძლია დავწეროთ select country from customers. კი ბატონო. ეს ერთი ნაწილია, მეორე ნაწილი კოდის გამოიყურება შემდეგნაირად. დავკვირდეთ. select company name from suppliers where country in ყურადღებით, აი აქ მე ვიყენებ უკვე ასეთ გამოსახულებას from customers countries. ესე იგი, მოდით აქ ეს გამოვყოთ, რომ სხვადასხვა გადაწყვეტილებები. ახლა ამ კონკრეტულ მაგალითზე შეიძლება არ იყოს მიზანშეწონილი კოდის ასე გაშლა, ამიტომ რომ მეტი ვწერთ, ანუ მეტი ვწერთ. ანუ ეს ეკვივალენტი უნდა იყოს იმისა, რაც აქ დავწერთ. მოდით გავუშვათ და დავწუნდეთ, რომ ეს მსგავსად მუშაობს. ხო, გავუშვათ, ნახოთ. აი, იგივე შედეგი უნდა მივიღოთ წესი და რეგით 23 კომპანია, მოდით ზევით ზედა ბრძანება გავუშვათ, ნახოთ. აკაც 23, ანუ ეკვივალენტია, მაგრამ საქმე რაშია, მე აი ეს, აი ეს მხარე, აი დავაკვირდეთ, აი ეს მხარე ფაქტიურად აქ. აი ხო, მეორე. ეს მხარე მე გავიტანე როგორც ცალკე ცხრილი, temporary, ანუ დროებითი ცხრილი და ამ დროებით ცხრილს ხო შემდეგ ძირითად query-ში, ხო, ძირითად query-ში მე უკვე მივმართავ ამ დატას, ამ მონაცემს როგორც ცხრილს. და ეს გარკვეულ სიტუაციებში ძალიან მოსახერხებელია, იმიტომ რომ აქ ამ განყოფილებაში შეიძლება იყოს ძალიან დიდი query. ძალიან ჩახლართული query და ყველა ჯერზე ამ query-ს, რა ვიცი, ნუ თუნდაც
იგი კოპირება არ იქნება მოსახერხებელი, ხო? ამიტომ ერთხელ ვაკეთებთ დაახლოებით ასეთ რამეს, სადაც დროებით ცხრილში واردება ამ მიმართვის საბქუერის შედეგები და ეს კეშირდება, ანუ სტრაფია, საკმაოდ შეიძლება ითქვას ასეც და შემდეგ ვიყენებ, მიმართავ ამ დროებით ცხრილს, როგორც ჩვეულებრივი select pipk from, ხო, აი ეს. და ვიღებ იგივე შედეგს. მოდით მეორე მაგალითიც ვნახოთ. ყოველ შემთხვევაში ძირითადად აი კონსტრუქცია მარტივად რო გავთვალოთ, აი ესე გამოიყურება და ნუ ახ კონკრეტულა მაგალითისთვის შეიძლება ითქვას, რომ აი ზედმეტობა. ზედმეტობა, ანუ მეტი კოდი ვწერეთ რაღაცა და პატარა მიმართვისთვის ახლა არ არის ეს საჭირო. თუმცა არის ვარიანტები, როდესაც ეს ზედმეტობა სულაც არ არის. მოდით კიდე ერთი მაგალითი ვნახოთ, აბა. ესე იგი, მე ამოვწერე ასეთი მაგალითი, ესე იგი, მომსად select. ავიღოთ კომპანიების დასახელება, company name from supplier. ჯერ ჩვეულებრივი ვარ city-ის გარეშე, ამიტომ რო დავადავთ, ხო, შემდეგ ჩვენ დაძარება გვაინტერესებს, ხო? Where not exists. ну შეტრიალებულ პირობას ვიყენებ, რა პირობას ახლა ვნახავთ. ესე იგი, აქ მე შიგნით მინდა subquery და ეს subquery გამოიყურება შემდეგნაირად: select product id from product join, რამდენიმე ცხრილი დამჭირდება და ამიტომ დაუკავშირდე უნდა, ჩვენ join-ები გავიარეთ შესაბამისად. არ უნდა გაგიჭერდეთ ეს მომენტი from order details using დავკავშირდეს product id ველის სვეტის და გავლით, ასე ვთქვათ. კიდევ ერთი join-ი მინდა, join orders using order id, აქ სხვა სვეტია, სამი ცხრილია, ხო, order details orders products გვაქვს, კი ბატონო, და ზემოთ კიდე suppliers გვაქვს, ხო, ეს suppliers-იც ნუ გვაიწყდება. ბევრი ცხრილის გაერთიანება გაქვთ. სადაც ვთქვათ suppliers ტიტული supplier ID ultris supplier აქ 2b supplier 1l suppliers ცხრილის supplier ID სვეტი ველი უდრის products ცხრილის supplier ID სვეტს and და order, მოდი თქვენ დავწერ ამას, ასე გავაკეთებ, order date და შეკვეთის თარიღიც დავამატოთ, ახლა აგიხსნით რა პირობა, უბრალოდ მინდა გავწერო რა რას ვაკეთებთ. სადაც ნახოთ, გარკვეული რაღაცა თარიღი ავიღოთ, ну რა ვიცი, ესეთი თარიღი ვთქვათ 0901 ამ თარიღიდან კიდე ერთი თარიღიც 18 ავიღოთ ამჯერად 01 01 ამ დიაპაზონში ეს გამოიტანს გარკვეულ დატას. ახლა რას აკეთებს ეს, ხო? რას აკეთებს ეს? ანუ ჯერ უბრალო ეს query რო გავუშვოთ, subquery რო გავუშვოთ, ხო? აქ city ჯერ გამოყენებული არ მაქვს. ხო, ამიტომ მოდით ამას ჩამოშლის. ჩამოშლის, რომ უფრო ადგილი გქონდეს. აი ესეთი სიტუაცია გვაქვს, ჯერ აი ეს ჩაშენებული query გამოვიტანე. და აქ ალბათ ასე მოვიტანდი ამას, რო არ დაგაბნიოთ. ო, ჩაშენებული query თუ რას აკეთებს? ესე იგი, product დაselectes product ID-ს, product-ის ID-ს გამოიტანს product ცხრილიდან და იქნება სადაც იქნება დაკავშირებული order შეკვეთის დეტალებთან, შეკვეთებთან, ხო, დაჯოინებული იქნება ამ ცხრილებთან და ასევე, ну, დაჯოინებული ამის ბაზაზე იქნება, ხო? და ამ პირობის გათვალისწინებით იქნება და შეკვეთის თარიღი თვითონ, ხო, შეკვეთის თარიღს მე არ ცხრილს არ ვამატებ, იმიტომ რომ ერთი ველია ცხრილში
ამიტომ კონფლიქტი არ იქნება, შეკვეთის თარიღი იქნება ამ დიაპაზონში. მოდით რამე კიდე უფრო დიდი ავიღოთ, რომ ძალიან დიდი არ იყოს, აი ბებები არ იყოს, 10-12-01, ხო? ამ თქვა 17 წლის 1 დეკემბრიდან 98-ის 1 იანვრამდე. თვითონ აი სელექტი გამოიდანს ყველა ამ ID-ს რაღაც, რა თქმა უნდა. გამომრჩა, მოდით ვნახოთ რა გამომრჩა. Order ID using join imac where supplier id ხო suppliers აქ მე ეს suppliers რომ მივმართავ მე აქ არ მაქვს პირდაპირ ხო ეს მე ხო გამოვიტანე ეს query ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ჩაშენებული query გამოიტანს ყველა id-ს ამ პირობებით ამ თარიღებში და ამ პირობებს გათვალისწინებთ მეტი აქ სხვა ესეთი არაფერი უნდა იყოს მოდი პირდაპირ ამას გავუშვებ და გამომიტანოს, ესე იგი, ამ query-ში უკვე გამომიტანოს ყველა ის კომპანია, რომელიც ამ query-ს მონაცემებს არ შეიცავს, ხო? აქ ხო გამოა გარკვეული ID-ები. გამოა გარკვეული ID-ები, რომელიც ამ თარიღში შესრულდა ასეთი პირობებით და ეს რაც გამოა ყველა ის კომპანია გამომიტანოს, რომელიც ამას არ შეიცავს. აი ეს შეტრიალებული პირობა, რატო where not exists. ხო? ხო, გამოვიტანოთ, მოდით ცოტა თარიღებით წავითამაშებ, იმიტომ რომ შეიძლება არ იყოს გარკვეული data. იმ თარიღებში აქაც ცოტა ავწევ, რა ვიცი, 01 02 იყოს, 06 იყოს, თქვათ ამ თარიღში. ხო, აი გამოვიდა, ნუ data იქ ზუსტად არ მახსოვს რომელი თარიღები დაიწყება, ამიტომ წაითამაშეთ datastan თარიღებთან თარიღებზე, ვინაიდან გარკვეული თარიღების თარიღებამდე საერთოდ არ არის ოპერაციები გაწერილი ამ ბაზაში, იმის შემდეგ არის და ნუ რაღაც წლამდე არის შევსებული, ნახეთ უშუალოდ ამ წხილებში. ჩვენთვის ახლა ამას არ აქვს მნიშვნელობა, ეს კომპანიები არ ფიგურირებდნენ ამ მოკმედებებში, ასე ვთქვათ. ну ასეთი query, ну, вот, вигаცა სჭირდება. მაგრამ ამაზე არ არის საუბარი. ჩვენი ამოცანა ახლა ეს გადაუწეროთ ჩვენ CTE-ის გამოყენებით. equivalent is shape. და ну, როგორ შეიძლება ეს გაკეთდეს? მაგალითად, with filtered what is how we would talk აი ესე გავწეროთ. ესე იგი, ჩვენ რა გვინდა? Ну, აქ ვინაიდან პირდაპირ სელექტი მე company name-ზე შეიძლება დამჭირდეს. მოდი დავწეროთ. Select company. Барем компанииის სახელიც დავწეროთ, ხო? მარტო ID რო არ. Company name, suppliers, წერტილი supplier. ID, ცოტა შეიცვალა მიდგომა აქ, ამას თუ დააკვირდებით მოგვიანებით. ნახავთ, უბრალოდ დაკვირვება ჭირდება. ახლა ჩვენ რა გვინდა? ჩვენ გვინდა from products. From products, ხო? მე ავიღებდი და დავაკოპი პეისტებდი ამას დრო რომ მოვიგო. ხო, ერთადერთი დავამატებდი დამატებით joins. Join order details using product ID, კი ბატონო, order orders using order ID. გვაწყოს კიდე ერთი joiny გვინდა. Joiny გვინდა ამ შემთხვევაში suppliers using supplier ID. ხო? ესენი ერთად რო გავერთიანოთ. და where? ხო, ну, ეს აი ამას გადმოვიტანდი. ანუ order date between თარიღიც იგივეა. ესე იგი, შეხედეთ, აქ ამ where-ში მქონდა მე აქ დადარება პირდაპირ, ხო? მე ავიღე და join-ით გავაკეთე აი ეს, ხო? ნუ გადავათამაში სიტუაცია. ეს ხელს მე არ შემიშლის წესით და რიგით. ახლა დავიმახსოვროთ პირველი ეს query, რომელიც ჩვეულებრივად გავაკეთეთ CTE-ის garaşe. გვაძლევს, რას გვაძლევს? 9 კომპანიას. კი ბატონო, მეორე query, ეს არის უბრალოდ კონსტრუქცია filtered companies, ასე დავარქვათ. უფრო გასაგები იქნება. Filtered companies დროები ცხრილს მე ახლა მივმართავ ჩვეულებრივ selected. Select company name, გამომიტანოს კომპანიების დასახელება from
suppliers. Da ak ukve vaketeb aset rames where supplier or supplier ID not in da ak vaketeb aset mimart supplier ID from oi ana from filtered companies rats gavaketit key button ორივე გავუშვათ, ნახოთ, ჯერ დავრწმუნდეთ, რომ ეს მუშაობს. ხო, 9 კომპანია თითქოს. აბა, იქ რა ხდება? ხო, აქაც უბრალოდ სხვადასხვა ადგილებზეა 9 კომპანია, უბრალოდ სხვადასხვა ადგილებზეა კომპანიების დასახელებები, ხო? არეულად არის, ამიტომ არ გაგვიკვირდეთ თუ სხვა ჩანაწერები შეგხვდებათ პირველ ან მეორე პოზიციაზე მიმდევრობას არიცავს, თუმცა ეკვივალენტია ამის წესით და რიგით. ესე იგი, დავაკვირდეთ, ეს მე შემიძლია მოგვიანებით ბევრჯერ კიდე გამოიყენო შიდა ჩაშენებულ ქვერებში, რასაც რაც გავაკეთე ხა პრინციპში და აქ, როდესაც ჩვენ ну, ცოტა გადავწერთ ახლა ისიც უნდა ითქვას, რომ ცოტა შევცვალეთ სიტუაცია. აქ ახლა გამოვიყენე not in როგორც subquery, ჩაშენებული query, მაგრამ უკვე მქონდა მომზადებული დროებითი ცხრილი, სადაც გარკვეული ლოგიკა მუშაობდა. ეს ლოგიკა ნებისმიერ შეიძლება იყოს თქვენს ხელშია ეს, რაც გინდათ. ოღონ კიდე ერთი რაც მახსოვს მე, ესე with ხო? ესა with არაგერიოთ, ესე პითონში ვინც პითონთან მუშაობს, იქ კონტექსტის მენეჯერს უძახიან ამ with-ს, ხო? აქ ცოტა სხვანაირი ლოგიკა, ამიტომ ვინც აქტიურად მუშაობთ with-თან, იქაც არის with, მაგითო ვიძახი. ხო, კონტექსტი შემოაქვს და შეიძლება ფაილების გახსნისას მაგალითად, ხო, ბაზასთან მუშაობისას, ხო, პითონით. ხო, აქ ოდნავ სხვა სიტუაცია. ეს დროებითი temporary table, დროებითი ცხრილი კეშირდება. შემდეგ შეგიძლიათ თქვენ ქვემოთ ამ query-ში გამოიყენოთ, თუ აქ დიდი query-ა, ხო, საშუალო query-ა, ეს თავი და რო არწეროთ ყველა ჯერზე, აგერ ბატონო, შემზადებული დროებითი ცხრილი გაქვთ. აგა მოიძახოთ ბევრჯერ და ну ასეთ სიტუაციებში როცა ბევრჯერ ჭირდება და დიდი query-ა და ну იცით რო ხშირად გამოგადგენთ აზრს არ არის მოკლებული ამ with-ის გამოყენება. შესაბამისად ხო ну ეს არის და ეს პრინციპში ძირითადად ახლა არიქა მართლაც ეს ინსტრუმენტი რო ამის გარეშე ჩვენ ვერ ვიმუშავებ და რაღაცა ეს ასე არა. და რა არის კარგი კიდე ამ ინსტრუმენტში? კარგი არის ის, რომ თქვენ შეგიძლიათ აქ დაასვათ ბანალურად მძიმე, ხო? და გააგრძელოთ სხვა ისინი გააკეთოთ. აი CTF, ხო? ცხრილის აქ ცხრილის სახელი მაგალითად, ну, თქვა table temp table ორი თქვა, ხო? Table 2 as და თავისი ლოგიკა იქნება. მერე კიდე დასვა ცხრილი temp table 3 as შესაბამისი ლოგიკით და ეს მოკლედ ერთ კონტექსტ, ну, ამ შემთხვევაში კონტექსტში მოაქციოთ. Ну, with it. ესე იგი, ბევრი ასეთი დროებითი ცხრილი შეგიძლიათ გააკეთოთ ერთ მონაკვეთში კოდის, მოითავოთ ეს ძიმე, ასე ვთქვათ, რთული საქმე და შემდეგ ბევრჯერ გამოიძახოთ. და ეს უფრო ამარტივებს კოდის ახმას, წაკითხვას გარკვეულ სიტუაციებში. ისე და ისევ ახლა პირველი სიტუაცია რაც ვნახეთ, აქ არ ამარტივებს ეს ახლა ეს ზედმეტობა. თუმცა ასეთ სიტუაციაში თუ ბევრჯერ ვიძახებთ ამას და გვჭირდება ხშირად გამოცხება, მაშინ მიზანშეწონილია ალბათ აქ გავიტანოთ, გვეცოდინება რომ ამის ქვეშ არის ეს ყველაფერი და გამოვიყენოთ ჩვეულებრივ. პრინციპში სულ ეს არის პატარა გაკვეთილია, მაგრამ ну შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულ სიტუაციებში დაგეხმარებათ და მნიშვნელოვანიც იქნება ამის გამოყენება. შემდეგ ლექციაზე ჩვენ სავარაუდოდ შევეხებით უკვე ტრანზაქციების ურთულეს თემას, ну რაც მოიცავს საბაზო SQL-ის კურს, რა თქმა უნდა, ძალიან სიღრმეში მიარწავალ. და მან შეიძლება გამოვიყენო ზუსტად ICT. მე ვაპირებდი დღეს მაგალითად ჩამეწერა
ტრანზაქციების თემა, მაგრამ გარკვეულ მომენტში მივხვდი, რომ აი ეს CTE ალბათ დამჭირდებოდა და CTE ჯერ არ გოგვილია და ამიტომ ესეთი დამხვარე ინსტრუმენტი ჯობია ადრე გავარჩიოთ და შემდეგ უკვე გადავიდეთ რთულ თემებს. დროებით, მომავალ შეხვედრამდე.